გამომშვიდობისათვის მადლობთ რომ გვეყურებთ. გადაცემის დასაწყისში მოკლე რემარკა პუნქტუაციის ნიშნებზე და სიტყვაზე, რომელმაც ორი დღის წინ ქართულ მედიაში დიდი ალიაკოტი გამოიწვია და რომელიც საქართველოში თითქმის აღარაფერს ნიშნავს. როგორც ცნობილია, პირველად იყო სიტყვა. პრინციპში მეორედაც სიტყვა იყო და მესამედაც. ოღონ ამ შემთხვევაში ეს სიტყვა არ იყო ღმერთი. ერთ ჩვეულებრივი სიტყვა იყო ლათინურიდან ნაწარმოები. და სიტყვა იგი იყო ლეგალური. ამ ერთი შეხედვით მარტივმა და ყოველდღიურობაში გასვეთილმა სიტყვამ მიმდინარე კვირაში რატომღაც დრამატული ელფერი მიიღო. ჯერ იყო და მეცხრე არხს მთელი დღის განმავლობაში მოუწია მტკიცებამ, რომ რუსეთ-საქართველოს ომის ქრონიკაში სიტყვა ლეგალურის გამოყენება ელემენტარული დაუდევრობის ბრალი იყო და არა წინასწარ განზრახული და შორსმიმავალი პოლიტიკური პროვოკაციის ნაწილი. მერე საინფორმაციო სააგენტო GHN-ის წარმომადგენლებმა დაიყარეს თავზე ფერფლი და ყველაფერი პუნქტუაციის ჯუნგლებში ჩაგარგვას დააბრალეს. ბოლოს კი ამბავი ტელეკომპანია იმედის ჟურნალისტის უმუშევრობით დასრულდა. სიტყვას დიდი ძალა აქვს. თუმცა თავგადასავალი ამით არ დამთავრებულა. ბოდიშების მოხდა ჯერ არ დასრულებულიყო, რომ აუდიტის სამსახურმა, რომელსაც ლეგალურობასთან დაკავშირებული საკითხების შემოწმება ევალება, კახი კალაძეს და ბიზინა ივანიშვილს, მათ მიერ ლეგალურად მოპოვებული ფინანსური სახსრების ხარჯვის ანგარიში მოთხოვა. როგორც ამბობენ, სრულიად არალეგალურად. მაგრამ ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, რადგან საქართველოში არსებობს ადგილი, სადაც ნებისმიერმა სიბრიყვემ შესაძლოა ლეგალური სტატუსი მიიღოს. ეს ადგილი სასამართლოა. და პრობლემაც ესაა, რადგან ლეგალურობა თავისთავად ფარდობითია და ლამაზი ჟღერადობის მიუხედავად ქართულად მხოლოდ და მხოლოდ კანონიერს ნიშნავს. კანონიერება კი თავისუფლად ბევრად უფრო სუსტი ცნება ვიდრე სამართლიანობა. ეს იყო მოკლე რემარკა კანონიერების ქართულ თავისებურებებზე კი მატრიცაში კამპანია ეშენგეხებას წარმოადგენელი ირაკლი მელაშვილი. საგამომშვიდობის ირაკლი, მადლობა მოსვლისთვის. დღეს თქვენმა კამპანიამ, თქვენმა ჯგუფმა გაავრცელა საგანგებო განცხადება, მიმართვა საერთაშორისო თანამეგობრობას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, თუმცა ბოლო ამბინა დაიწყო სულ 5 წუთის წინ გახდა ცნობილი, რომ კახი კალაძე სრულიად ლეგალურად დააკისრეს 17 მილიონი ჯარიმა. 1998. ხო, კანონიერ სასამართლო რასაც გამოიწვია, ეს კანონიერია, ეს ესეა წესიდან. კი, ჩვენ ცხოვრობდით მე და ჩვენ ერთასაც სახელმწიფოს, რაც ზუსტად US ამბობდნენ, რომ რაც სასამართლო გამოიტანს, ას რასაც ერთი პარტია კანონს მიიღებს, ეს არის კანონიერი, ეს არის სამართლიანი. ოღონდ ეს სახელმწიფო აღარ არსებობს, აღარც ის პარტია აღარ არსებობს. მე იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ, ჩვენ სახელმწიფოს იგივებადი არ ეწევა, მაგრამ პარტია იმ გზით მიდის ნაციონალურ მოძრაობაზე მაქვს საუბარი, სადაც უკვე უკან დაბრუნების გზას თვითონ აღარ იტოვებენ, იმიტომ რომ ის, რაც ბოლო პერიოდში ხდება კანონთან მიმართებაში, სამართლიანობასთან მიმართებაში და სხვადასხვა კანონიერებასთან მიმართებაში და დღეს ვარ ამას გაუსვით ჩვენ ხაზი, ეს უკვე აღარაფერში აღარ ჟდება. რატო კანონიერებასთან მიმართებაშიც? ძალიან მარტივია, ხო, ის კანონი, რომელიც კანონი რა არის? კანონი არის რაღაცა ტექსტი, რომელსაც გარკვეული რაოდენობის ადამიანებმა მხარი დაუჭირეს, ხო, პარლამენტი ქვია იმ რაღაცა. მოდი ვთქვათ, რომ ეს კანონი ბარგა არ ვარ გაიწვით თავი გავანებ. არსებობს ეს კანონი, რომელიც მე მაინც და მაინც არ მოწონს, ისევე როგორც ბევრს, მაგრამ ის გადაწყვეტილებების მიღება, რომელიც ახლა ხდება ბოლო თვეების განმავლობაში, დაწყებული თებშებიდან დაწყებული, ახლა დღევანდელი ამბით დამთავრებული, ხო? საქმე იმაში, რომ ვერ აჩვენებენ ვერცერთ მუხლს. აი, სულ მეუბნებოდი უცხოელებთან, რომ ესაც შეხვედრა იყო, რომ ესაც თებშებზე, აი, რა ხდება, როგორ ხდება, გარკვევა გვინდა, მარტივი კითხვა მაქვს, მოთხარ დაუსვით კითხვა ხელისუფლებას, რომელი მუხლის საფუძველზე და რომელი კანონის საფუძველზე შეიძლება თებშით ადამიანის მოხდება, ხო? აქაც იგივე სიტუაციაა, ეხლა ძალიან მარტივი არის, ხო? ადამიანს აქვს თავისი ფული, ფულის განაღდება ბანკიდან, არანაირი შეზღუდვა საქართველოს კანონმდებლობით არ არის დაწესებული, ხო? აქედან გამომდინარე, მე გავანაღდე ფული გამოვიტანე, ამის შემდეგ შენ მაძლევ მითითებას, რომ მე ფული უკან შევიტანო ბანკში. ცრა ადმინისტრაციულ ორგანოს შეუძლია გააკეთოს მხოლოდ ის, რაც უწერია კანონში. იგივეს მეორე ერთადერთი კანონია, რომელსაც კონტროლის და აუდიტის სამსახურის საქმიანობა რეგულირდება, ხო? ნუ კონსტიტუცია და ეს პოლიტიკური პარტიების შესახებ კანონი. მუხლი. რომელი მუხლის საფუძველზე შეიძლება ეს გადაწყვეტილება მიიღოს აუდიტის სამსახურმა და ნუ შესაბამისად მე სასამართლომ სხვადასხვა დღეს საინტერესო იყო რაღაც სანამ პრესკონფერენციაში ჩავატარებდი და მევიდოდი გადავხედე უბრალოდ რამდენი პროცესი 34 საქმეა დაახლოებით 34 განცხადება არის კონტროლის პალატის არცერთ გადაწყვეტილებაზე სასამართლოს ეჭვიც კი არ გასცენ შენია კონტროლის პალატის
არაკეთილ სინდისერებას თავი გავანებოთ იმაში თუ რამდენ პროფესიულად სწორად გააკეთეს ეს ყველაფერი. და სტატისტიკა ვერ იქნება ვერც ბიძინა ივანიშვილის მხარეს, ვერც მიშა სააკაშვილის მხარეს, ვერც ჩემი და ვერც თქვენი. სტატისტიკა არის ციფრები. როდესაც 100% გადაწყვეტილებები სასამართლოს ინსტიტუციებს კონტროლის პალატას. ესე სისხლის სამართლის საქმეებზე ჩვენ თვითონ 100% საფუძვლიან მათივე ტერმინოლოგია როა საფუძვლიანი ეჭვი შეაძლებლობას გვიტოვებს ჩვენ ჩავთვალოთ რომ სასამართლო ფაქტურად გავიდა იმ სფეროდან რასაც ქვია შუამავლის და რასაც ქვია დამოუკიდებელი არბიტრის ფუნქციის შესახებ. ირაკლი ეს გუშინდელი უფრო სწორედ უკვე დღევანდელი თუ ამ ორი დღის შემთხვევა რაც ეხება კონკრეტულ ამ თანხის უკან შეტანას ანგალიზზე. პრინციპში საქართველოში ხშირად იყო საუბარი რომ სახელმწიფო უხეშატერევა კერძო საკუთრების უფლებაში, ხო, ამ განკარგვაში და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ყველაფერი იყო რაღაც ну ისე დონეზე. თქვა, ვიცოდით ფაქტები, მაგრამ ну რაღაცებს ვერ ვამტკიცებით. ეხლა პრაქტიკულად სრულად გავიდა სახელმწიფო საკანონმდებლო ველიდან, შეიძლება ესე ითქვას, რომ ადამიანს ეუბნება რა უნდა უქნას მან თავის საკუთრებას. ეს განსაკუთრებული შემთხვევაა ამ თვალსაზრისით, ხო, იურიდიულად რო. რა თქმა უნდა, განსაკუთრებული შემთხვევაა, თუმცა ხა ფაქტები არსებობდა, მაგალითად, მე მქონდა გამოთხოვილი თავის დროზე ძალიან უცნაურია, რომ მომწეს სესია და სულ ეუბნებოდი აი ამერიკელები, რომელიც აქტოვანებული იყვნენ ქართული დემოკრატი, თუ წარმოგიდგენიათ თქვენთან, თქვენ ქვეყანაში, რომ გაჩნდეს ასეთი სურვილი ბიზნესმენებს მასობრივად გაუშვეს. სურვილი რომ საკუთარი ქონება უსასყიდლოდ არსებობს აჩუქოს სახელმწიფოს. თავიდან ვერ იჯერებდნენ, იცით, სხვადასხვა. მაგრამ რომ საბუთები რომ დაუდოთ, ან ახს მე რომ აუხსენით, რომ ეს სინამდვილეში ასე ხდება, ასე ხდება, ასე ხდება. იყო სიჩუმე, кайხანი იყო სიჩუმე. ეხლაც სამწუხარო ჯერჯერობით სიჩუმე ამ ფაქტებთან დაკავშირებით, ამიტომ არის ჩვენი მიმართვის ადრესატი ამ შემთხვევაში საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციები, საელჩოები კი დაგვრაში იქნება შეხვედრა მათთან დაღურულ კარს მიღვა, სადაც გვინდა რომ წარუდგინოთ ჩვენი მოსაზრებები და არამარტო მოსაზრებები, არამედ ფაქტები, იმიტომ რომ მიგვაჩნია რომ პრინციპში ქართულ სადამკვირვებლო ორგანიზაციებს ფაქტოლოგიის შეგროვების და ამაზე დასკვნების გაკეთების თვალსაზრისით ну ახლა მე მგონი აღარ გინდა არაფრის შეგროვება საქმესია გუშინდელი წერილი ყველაფერზე განცხადა ხანდახან უკვე აი თავი მეზიზღება ყოველ საღამოს უნდა მეხვიდეს გადა შეხვიდე ინტერნეტში ნახო კიდე რაღაცა მოხდა შესაბამისი დასკვნა გააკეთო ეს განცხადება გააოცელო მე მე მიმართო გაუგზავნო ეს საერთაშორისო ორგანიზაციას მე დადგა პრეს კონფერენცია ჩაატარო და თქვა რომ უირაც უდად გააკეთეს დამღლელია ეს, თუმცა გვესმის რომ აუცილებელია, იმიტომ რომ საერთაშორისო ორგანიზაცია რო ჩამოდის, ის ხდება პარტიებს, თუ პარტიები მხარეები არიან, მე ხდება სადამკვირვებლო ორგანიზაციებს. ამჯერად ჩვენი მხრიდან არის ეს ინიციატივა, რომ ჩვენ მათ მიმართავთ, რომ მათ მოახდინონ რეაგირება ამაზე, იმიტომ რომ ამას ჩვენი ძალა აღარ ყოფნის. ეს უკვე არის ფაქტი, რომ ჩვენ აღარ შეგვიძლია სასამართლოზე აპელირება, ჩვენ აღარ შეგვიძლია სამწუხაროდ პარლამენტზე აპელირებაც, აღმასრულებელ ხელისუფლებაზე აპელირებაც, იმიტომ რომ მათი ერთობლივი მოქმედებების შედეგია ეს ყველაფერი. ამ შემთხვევაში ჩვენ გვჩება ერთადერთი, ხო, ამ სიტუაციაში მიმართოთ საერთაშორისო ორგანიზაციებს და მათი შეფასებები მოუსმინოთ. ამიტომ ახლა ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია, რომ ეს ყველაფერი ისე დაიდოს მათთვის გასაგებად, მათთვის მისაღებად და გავითვალისწინოთ ის როგორ მუშაობს ხელისუფლება, იმიტომ რომ ერთ მხარეს ეხლა ამ სიტუაციაში ვარ ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციები, მეორე მხარეს არის დაახლოებით 8 თუ 10 ძალიან სერიოზული ლობისტური ჯგუფი, რომელიც მუშაობს ევროპაში. და ის მუშაობს თავისი არგუმენტაციით, თავისი წესებით, ჩვენით უნდა ვიმუშაოთ. ამიტომ საკმაოდ მძიმე არის ეს ყველაფერი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თავად სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებმა თქვა და თქვან სათქმელი და ძალიან კარგი იყო, რომ დღეს ბევრი შემოუერთდა ამ განცხადებას. ანუ ეს არ დარჩა 2-3-4 ორგანიზაციის განცხადება. მინდა უფრო დაწვრილებით რომ ისაუბროთ ამ განცხადებაზე ჩვენ. არა, აქ არის ძალიან მარტივად ახლა სამბორდი გავაკეთეთ, ხო, იძულებული გავხდით, რომ ძალიან ბევრი გაკეთებული იყო, იმიტომ რომ საერთოდ განცხადება ესეთი არ კეთდება. არ კითხულობენ ხოლმე, მაგრამ მე გვაჩნია, რომ ეს შემთხვევა არ უნდა წაიკითხონ, და უნდა ვთხოვოთ, რომ წაიკითხონ, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ამას ეხება. იმიტომ რომ ეს აღარ არის ერთი საქმე, ორი საქმე, ეს აღარ არის მარტო თეფშები, ეს აღარ არის მარტო უკანონო დაკითხვები, ეს არ არის პარტიების დაყადაღება. მივედით იქამდე, რაზეც ახლა საუბრობდით, ხო? ხვალ მე შეიძლება გამოვიტანოთ ჩემი თანხა კუთვნილი, რომელსაც მუშაობ და ვიღებ. ამ შეიძლება საფეხბურთო კლუბი მილანიდან ვიღებ, რომელიმე საერთაშორისო ფონდიდან თუ რომელიმე შპს-დან. მოვიდეს ვიღაცა და მითხრას, იცი რა, შენ ეს ფული უკან უნდა დააბრუნო. რატო უნდა დააბრუნო? რომელი კანონის საფუძველზე?
ამიტომ ძალიან ბევრი ჩამონათვალი არის ფაქტები საქმოყვანილი. მე ახლა მაყურებელს თავს არ შევაძლო დავაჯგუფოთ რაღაცნაირად. ერთი მიმართულება ეს არის მთავარი, რომ ჩვენ ვამბობთ, რომ სახელმწიფო ორგანოები, რომლებიც ვალდებულები არიან, დაიცვან თანამდებობის პრინციპი კანონთან მიმართებაში ყველა პოლიტიკური პარტიის მიმართ. ეს პრინციპი არის დარღვეული. ეს არის მთავარი საფუძველი ნორმალური საარჩევნო გარემოსთვის. ნაციონალური მოძრაობა ისეთივე პირობებში უნდა იდგეს, როგორც ქართული ოცნება, ლიბერალისტული პარტია, სხვა პოლიტიკური ორგანიზაციები, ხო? კარგი, არა გვაქვს არავის ილუზია, რომ აბსოლუტური თანამდებობა იქნება. მთავარი არავის არ გაუსწორებია, მაგრამ არსებობს რაღაცა ზღვარი. ყველა ზღვარი გადავიდა, ხო? ჩვენ ვაკვირდებით, რომ ნაციონალური მოძრაობა სთავაზობს ოპოზიციას და საზოგადოებას სხვა მაღალ განცხადებით აკეთებს, რომ აი ჩვენ ქცევის წესები უნდა შევიმუშაოთ, ქცევის წესები შეთავაზების მეორე დღიდან ქვეყნს უშენენ ოპოზიციის აქტივისტებს ერთ-ერთ სოფელში, ხო? ნული რეაქცია. ჩვენ ვამბობთ, რომ ისინიც ამბობენ, რომ აი კონტროლის პალატა დამოუკიდებელი აუდიტია, ის თავისით შეამოწმოს ამ ყველაფერს, უეცრად აღმოჩნდა, რომ თურმე ბეჟუაშვილმა რო იქ უფრო გააკეთა, მტკიცებულობა ვერ შეგროვდა იმის თაობაზე, რომ ეს უფრო ბეჟუაშვილის გაკეთებულობა. ხო, ძალიან საინტერესოა, იცით, ვინმე თუ ასულა იმ სოფელში და ნახონ ხალხი რა დღეში ცხოვრობს, რისი საერთო სუფრის გამგეთებლები იყვნენ ისინი და რისი სახალხო ტყვისასწავლის განაღმრთელი. აღარ ლაპარაკობ იმაზე, რომ უამრავი მიმართვა, ჩვენი მიმართვა იყო ერთ-ერთი, როდესაც ქალაქის მერი პირდაპირ გამოდიოდა და ამბობდა, რომ იცით რა, ხო, აი შეკრებები რო ტარდებოდა რესტორნებში, ხედავთ, ხო, ავტობუსებით გადახავთ, სუფრა იშლება. ეს ყველაფერი, ამ ყველაფერში ფული იხდება. უფასოდ ხდება მომსახურების გაწევა. კანონში გიწერია, ყველა ნებისმიერი უფასო მომსახურება აკრძალოთ. მიმართეთ 3 სექტემბერს კონტროლის პალატას, მოგწერეს 6 მაისს კონტროლის პალატას, მოგწერეს, რომ იცით რა, აი ახლა ვსწავლობთ, შევისწავლოთ აგვისტოა. არაფერი არ შეუსწავლიათ. ერთი ძალიან უცნაური განცხადება გააკეთეს, სადაც თქვეს, რომ ნაციონალურ მოძრაობას ყველაფერი რიგზეა და ყველა ეს ხარჯი ასახული არის მათ ბიუჯეტში და მათ უწყვეში, მაგრამ ძალიან დიდი ბოდიში უკანონო ხარჯზეა ლაპარაკი. ჩვენ იმაზე არ ქონდა ლაპარაკი, რომ ეს ხარჯი ასახული თუ არის მათ ფინანსურ დოკუმენტაციაში. აქ საუბარია იმაზე, რომ მათ უფასო მომსახურება გას. რუსთავის ფაქტი, ხო? კი, ბატონო. დაურიგეს ხალხს. ღია მოსყიდვა არის, მის მოსყიდვა კი არა, თუმცა შემოწურულობა ყოფილა. მოსყიდვა იმიტომ, რომ მაშინ სამართლის კოდექსს უნდა დაჟილიყო ის პირი, ვინც ეს გააკეთა. ანუ როდესაც ფაქტებს ვდებ და ვეუბნებით, რომ აქეთ არის ფაქტები, რომელიც ძირითადად მაინც ეხება 99.9% ოცნებას, აქეთ არის ფაქტები, რომელიც ეხება ნაციონალურ მოძრაობას და შეხედეთ, როგორია გადაწყვეტილებები, სტატისტიკა ავიღოთ, მეტი არაფერი არ არის საჭირო, მივხვდებით, რომ ეს არის ფული. შემდეგ მივდივართ უკვე სასამართლოზე, ხო? ყველა ეს საკითხი გასაჭირდა სასამართლოში ოპოზიციის მხრიდან და არცერთ შემთხვევაში შედეგი არ დადგა. იმისა რომ მტკიცებულება მაინც წარმოადგენს. პრინციპში ჩვენი სასამართლო ხო მუშაობს ტროიკა, ხო? კი. ხო, ანუ იმ პრინციპით რა, უცებ იკრებებიან, უცებ გადაწყვეტილებას იღებენ. ყველასთვის ნათელია, იცით, როდესაც ვეუბნები, რომ ადამიანს ადვოკატებს გადასცეს 500 გვერდი მასალა და უთხრეს, რომ დილით გაქვს სასამართლო, ხო? ფიზიკურად მითხარით ადამიანს რამდენი გვერდი შეუძლია წაიკითხოს, ხო? და მე შესაბამისად ვაღლაპარაკობ იმაზე, რომ დასკვნა დაწეროთ და გაანალიზოთ, რამდენი შეუძლია წაიკითხოს, ხო? ყველა ხვდება ამას, ოღონდ ეხლა საჭიროა იქიდან რომ ხვდებიან, ხო, ეხლა რეაგირების რეჟიმზე უნდა გადავა. რატო არ არის რეაგირება? ეს ძალიან საინტერესოა. ცოტა ძალიან საინტერესოა. ეს არის პირველი განცხადება, რომელთაც თქვა საერთაშორისო თანამეგობრობას. არა, ეს არის პირველი ასეთი განცხადება, რომელსაც ზოგადად, ხო, ხშირად არის აპელირება. თქვით, რომ რეპრესიებზე არის გადასული, რომ რეპრესიული რეჟიმი არის დღეს ფაქტიურად, რა. ტექსტი მთავრდება ასე, რომ ფაქტიურად სათანადო შეფასება მისცეთ სახელმწიფო დაწესებულების რეპრესიულ ქმედებებს. ახლა როდესაც შეიძლება ახლა ეს მაყურებლის უბერს აფერს არნიშნავდეს, ხო, რეპრესიების უგესმის, მაგრამ როდესაც არასამთავრობო სექტორი აძლევს ასეთ შეფასებას, ნუ ეს საყურადღებო არის მათთვისაც. აუ ფიქრობთ, რომ რეაგირება იქნება. ისინი ჯერ კიდე აკვირდებოდნენ პროცესს და კიდევ ერთი მომენტი არის. სხვათა შორის ძალიან ფრთხილები არიან და არაერთ დიპლომატს უთქვია ეს, რომ ჩვენ რომ ახლა მკვეთრი განცხადება გავაკეთოთ, ამან შეიძლება გამოიყოს საარჩევნების ჩაშვა, უბრალოდ ხალხი ქუჩაში გავიდეს. ამიტომ ისინი ერიდებიან ამას და ჩვენ უმტკიცებთ, რომ იცით რა, თუ ასე გაგრძელდება, მაშინ ქუჩა აუცილებლად გარდება. სამწუხარო რეალობა არის. ეხლა თქვენ თვითონ უნდა გააკეთოთ არჩევანი, რომ თქვენი დუმილით მიიყვანთ ამას და ვარეს აფეთქებას გამოიწვევთ, თუ თქვენ მიერ ხელისუფლებაზე ზეწოლით, აიძულებთ მათ, რომ შეანელონ ეს პროცესი, იმიტომ რომ ამ პროცესით არჩევნებამდე ჩვენ ვერ მივიღოთ. იმიტომ რომ ახლა ანგარიშები და აღადაღეს, ხო, რა უნდა არ გადაიხდიან ეს ხალხი ფულზე, საიდან უნდა გადაიხავ ზღანო ჯავახიშვილო მილიონები, მაგრამ მაინც არ უწოდო როგორ ცხოვრობდა, ხო, ყოველთვის. რა რისი გადამხდელია და რა სისამდე დააპატიმრებენ?
ფიზიკურ რეპრესიებზე წავლენ? ანუ აქეთკენ მივდივართ, როდესაც უკვე ფიზიკურ პირებზე გადავდივართ, როდესაც სრული უკანონობას უფევს, როდესაც ადამიანს გამოსავალს არ უტოვებ, მაშინ ის აიღებს ჯოხს ხელში. და ყველაზე ცუდი ის არის, რომ ხელისუფლება ან ვერ ხვდება, ან შეგნებულად მიდის. რომელია თქვენი აზრით? ნაწილი ვერ ხვდება, ნაწილი შეგნებულად მიდის. ანუ მაპატია და ნაწილი, არა, ნაწილი ნაწილალა, ნაწილი ბოდიში და კრეტინი. არც ერთია გამორთა. ა ნაწილი არის, რომელიც ხვდება და არ უნდა ეს და ესეც ვიცი რო არის, მაგრამ ისინი ჯერჯერობით ვერაფერს ვერ აკეთებ. და ესეც სამწუხარო პროცესია. იმიტომ რომ მესამეთ ხდება საქართველოს ისტორიაში ერთი და იგივე, მესამეთ ხდება, როდესაც ხელისუფლება ჯამში, ხელისუფლება პოლიტიკური ნება არ არსებობს იმისათვის, რომ დიალოგი ეზოზე წავიდეს. იქ საარჩევნო ველზე როდესაც საუბრობ, საარჩევნო გარემოზე როდესაც საუბრობ. ეს ყველაფერი არის თუ არა, რაზეც ჩვენ საუბრობთ, საკმარისი იმის კვალიფიკაციისთვის, რომ საერთაშორისო გარემო არ არის ისეთი, როგორც უნდა იყოს, ხო? ის რომ არ არის ისეთი, როგორც უნდა იყოს, და არის თუ არა ეს ისეთი ცუდი, რომ არჩევნები, რომლებიც მოდის, შეიძლება თქვა, იგივე თქვენმა ორგანიზაციამ ჩათვალოს, რომ არ ჩატარდა იმ გარემოში, რომელიც საჭიროა და შესაბამისად, ნუ არა ლეგიტიმურია, ლეგიტიმური ზრდა. თავიდან ცინა იმედრო თქვენ ახევარში ეს გამოსორდება. მე არ მინდა ცინას არამე შეფასებები გავაკეთო, ეს ვარეს სპეკულაციების საგანი ხდება, რომ აი თქვენ ცინას არ ამბობთ, რომ ეს ასეა. ჯერ ამბობთ, ვაფიქსირებთ და არა დღეს მოტრიალებს თქვენ. რა თქმა უნდა, დღესვე არის შანსი მოტრიალების, დღესვე არის შანსი, რომ თქვენ ახევარს განმავლობაში და ჩვენ თქვენ ახევარს განმავლობაში ნორმალურად საარჩევნო გარემო. და სხვათაშორის ამას არ უნდა მაგა ველოსიპედების გამოგონება. ამას უნდა რომ უნდა გააჩერო ის, ვინც უკანონობაში ჩადის, სასამართლოებიც აღარ დაგჭირდება, ხო? აღარ უნდა დაარბიო მიტინგები, აღარ უნდა დაუხდო ოპოზიციას, აღარ უნდა დაავალო პოლიცია ლურატაძეს ის, რომ შეაგროვოს ეს მონაცემები და აშინოს იქ სოფლებში ხალხი. ეს უნდა გააკეთო. რა რეაგირება არის ამ ფლეშკაზე, რომელიც გადაეცი? გუშინ წინ იყო შეხვედრა, ჩვენი შეთავაზობა იყო ძალიან მარტივი. ჩვენ შეგვიძლია დამოუკიდებლად გავაკეთოთ ამ ფლეშკის ექსპერტიზა, არ გვინდა რომ ეს გავაკეთოთ, იმიტომ რომ პოლიტიკ იქნება უნდობლობა, რომ აი ეს თქვენი გაკეთებულია, ეს იმის გაკეთებულია, მოდით თქვით, შევთანხმდეთ და გაძლევთ ამ ფლეშკას და ერთად გავაკეთოთ. ანუ თქვენი უშიშროების საბჭოს კომისია, ხა მეტი რა უნდა შეთავაზო ხო ადამიანს? გეუბნები რომ აი ვისაც თქვენ ენდობით, გვითხარით აი ერთად დავწუნდა და იმათან ერთად გავაკეთოთ. მათ ითხოვეს დრო, არ ვიცი დრო. აღონთან გვითხოს, ვარაუ თქვენთვის გააკეთოთ, მე ჩემთვის გაკეთებული მაქვს. ისიც ის საათს არის დამზადებული, რომელ კომპიუტერებს ყველაფერი ცნობილია. არ არის პრობლემა, მაგრამ მე ამ შემთხვევაში და ჩვენ ხარო ჩვენ კოალიციას უნდა რომ ხელისუფლების ორგანოები ჩაერთონ, რომ მათთვის იყოს ეს უთუარი მტკიცებულება და მათ თქვან რომ ეს უთუარი მტკიცებულება არის. მე რო ვიტყვი, მე გასაგებია, რასაც ვიტყვი, მე რეკვირ რო ირაკლი მელაშვილი, ამამალაძე, ზვიატკორძე, ესენი ანგაჟირებული პირები. ამიტომ თავაზობ რომ მოდი თქვენთან ერთად. თქვენთან ერთად გავაკეთოთ და გავიაროთ და ვნახოთ, იმდრო ყველა ფაქტი გადავამოწმეთ, რაც არის. ყველა ფაქტი უტყუარია. საიდან შეიძლება მქონდეს მე ახლა ძებნილებისიები და მათი პირადობის უტყუარობა, ხო? ყველაფერი ხდება. დუმორავ გვინდა რომ მტკიცებულობა შეიქმნას. და ეს კომისია მისთვის არის შექმნილი, რომ მოდი რა ერთად გავაკეთოთ. გეუბნები, ხო? ხო არ გეუბნები? განცხადებას თავიდანვე ესეთი გავაკეთეთ, რომ არ ვამტკიცებთ არაფერს, მოდი გავიაროთ. აი ველოდებით ახლა ალბათ კომუნიკაცია შედგება, როგორც თან ამბობენ და ნახოთ რა იქნება. ჩვენ პრობლემა არ აქვს. ის რომ ნებისმიერი სპეციალისტი IT-ს ვიცი, ელემენტარულად არანაირი პრობლემა არა. იმ ფლეშკებზე რაც ჩაწერილი იყო და რაც მე წაშალეს თვითონ ადრინდელი ფაილი, იმისი აღდგენა შეიძლება ძალიან თავისუფლად. ეგეც უთხარ თუ ისიც აღდგინოთ, თუ მინდა და კიდე ის იქნება მტკიცებულება. ვინაკეთებდა და რას აკეთებდა. არანაირი პრობლემა, ჩვენ აბსოლუტურად გახსნილები. უნდათ საერთაშორისო ორგანიზაციები, საერთაშორისო ორგანიზაციებს მივცემ ამ ფლეშკას და ვეტყვით თქვენ გააკეთეთ. აბსოლუტურად ღირები ვართ, იმიტომ რომ ვიცით სიმართლე სადაც არის. პრინციპში ამ კომისიის ქმედება გამოიჩენს კიდევაც არის თუ არა ეს სურვილი, რომ შეიცვალოს რაღაცა უკეთესობის. იცით რა, მე ვფიქრობ, რომ ამ კომისიას მაინც უნდა კონდეს ამის სურვილი, იმიტომ რომ ამ კომისიაში მეტანაკლებად ეს ხალხი არის შეკრებული, რომელსაც იმას ვერ დააბრალებ, როგორ ხვდები ან სადამდე მიდის ეს ყველაფერი. საკმაოდ კარგად ესმით ეს ყველაფერი და რა ვიცი, ჩემთვისაც ხო ეს არის, წამოვლენ თუ არა იმაზე, რომ ერთობლივად გაკეთდეს ეს ყველაფერი. ჩემთვის ეს არის მნიშვნელოვანი. ტესტი არის. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ახლა გავაკეთებთ მე თქვენს, აგერ აქ ყავთ IT სპეციალისტი, ნებისმიერს მოიყვანდა გავაკეთე. აქ ლაპარაკია რამდენად იქნება ნდობა და აი ლეგიტიმური რამდენადაც იქნება მერე ეს შემოწმება, ხო? აი ამაზე ასაუბრო. ძალიან დიდი მადლობა ირაკლი მელაშვილი, კამპანია შენგეშობას წარმომადგენელი, გადაცემის შემეგნაცში კვლავ კანონიერების საკითხებზე მატრიცაში ფილოსოფოსი ზაზა ფირალიშვილი. რეკლამის შემდეგ.
მადრისაში წინასაარჩევნო ჩეკნოვითარებაზე, კანონიერებაზე და სამართლიანობაზე ფილოსოფოს ზაზას ფირალიშვილთან ერთად საუბრობთ. დაგამშვიდობისა ბატონო ზაზა, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. არის განსხვავება ხო კანონიერებასა და სამართლიანობას შორის? ხო. ფილოსოფიურად როგორ გამოიყურება ეს პრობლემა? განსხვავება რა თქმა უნდა უზარმაზარია, რაც ხო დიდია დისტანცია ამ ორ ფენომენ შორის. მით უფრო საშინელ სახელმწიფოში ცხოვრობენ ადამიანები, ხო, როდესაც კანონი არ უსამართლო, როდესაც კანონი ცუდია. თუმცა აქ არის ერთი შვება კი ერთი იმედი უფრო სწორედ, რომელსაც დღევანდელი დღე გვაძლევს ჩვენ. ზბადუმა მერაბაბზანეთმა მამადაშვილმა, რომ გერმანელები დაღუპა, ფაშისტური გერმანიას გულისხმობდა, ცუდი კანონების კარგმა შესრულება. ზუსტად ასევე საბჭოთა კავშირის დაშალა და გაანადგურა ცუდი კანონების კარგმა შესრულების მიწევით შესრულება. საბჭოთა კავშირის თემა რაღაც უფრო აქტუალური და აქტუალური ხდება. თქვენ ჩემს უფროსებს ბრძანდებით და უკეთესად გახსოვთ ის პერიოდი. ბემსგავსებით ჩვენ საბჭოთა კავშირში. ჩვენ ხშირია ელაპარაკი, რომ ვიღაცას უნდა დაგვაბრუნოს საბჭოთა კავშირში. ვინ გვაბრუნებს საბჭოთა კავშირში? და ჩვენ ბემსგავსებით ბანალურ ავტორიტარიზმს. მომის წინასამეტყველება ახლა აღარ დავიწყებ, შეიძლება და უკვე 2011-ში, 2010-ში და შეიძლება და რაც უფრო უმწეო იყო ცია ხელისუფლებასთან დაპირისპირებაში მით უფრო აშკარა იყო ავტორიტარული ტენდენციების გაძლიერება. Ну ავტორიტარიზმის ერთ-ერთი ნიშანი წეხანდაც დაიწყოთ ის არის ცუდი კანონების მიღება. Да ещё некам канонების გამოყენება როგორც матрахиса, საკუთარი მოსახლეობის და თუ პოლიტიკური პოენტების ძინავდა. რაც შეეხება ფორმალურების გავსებას ხშირი არის, ახლა მე ხშირად გამევლია პარალელი დღევანდელი ხელისუფლების იდეოლოგებსა და 20-იან წლების კონკავშირებს შორის, აი მათ ესეთ ზერელე ეს ენთუზიაზმ შორის და ნუ ესეთ სულიერ ზერელი წარმოდგენებზე სახელმწიფოებების აგების ცდილობას შორის და ასე, ახლა გუშინ გამახსენა სწორედ ჩემმა ახლობელმა 80-იან წლების დასაწყისში კომუნისტებს კონდათ ასეთი ლეზილი, გასაკეთებელი კიდევ ბევრი. კი ბატონო, იყო. გახსოვთ არა? არა, მე არ მახსოვს უბრალოდ, როდესაც ნაციონალურ მოძრაობამ გამოიყენა ეს ლოზუნგი, მე Facebook-ში ამოყარეს მაშინდელი გაზეთები, სადაც ეს ეწერა. ასე რომ, თეუნდა ხელისუფლება აი თავის აი ამ მაპატია და კარიკატურულ ავტორიტარიზმს ქმნის აი ესეთი რაღაც უცნაური შპაგალკებით. ცოტა სამოიძებს ჰიტლერული გერმანიიდან, ცოტა სოციალისტ წლების ბოლშევიკური პროპაგანდის პრინციპებიდან, ცოტას უფრო გვიანდელი ბოლშევიზმიდან და ასე შემდეგ და შენ გამოდევიცა სასხლოს მე ხშირად ისეთი გზნობამს ხომ მე რომ რაღაცა ესეთი შპარგალკების თელი წება უგდებთ და რაღაც სიტუაციურად იყენებენ ხან ერთ სახეს ხან ერთ ნიღაბს ხან მეორე ნიღაბს მესამე ჭირდება კი შპარგალკები იქნება უბრალოდ ადამიანი რომელიც რაღაც გარკვეულ გზას დაადგება თქო მე ნუ იმ მეთოდებს იყენებს მეტრო სხვა მეთოდები უბრალოდ არ არსებობს შეიძლება ეს ბუნებრივად ბუნებრივად რა თქმა უნდა ბევრი ბუნებრივად არის ბევრი რამ ხელოვნურადაც არის აი თქვათ ის ფორმულირებები რომელსაც მექანიკური სათამაშოებივით იმეორებენ ხო აი ეს ჯანდაცვაზე სოფლის მეურნეობაზე და განათლებაზე და ასე შემდეგ ასე შემდეგ და ყველაზე საინტერესო ის არის რომ აი ვერბალურადაც აი სიტყვიერადაც ერთად იგივე ფორმულაში აბსოლუტურად იდენტური არის და ვერ ნახავ განსხვავებას მინისტრი გესაუბრება თუ და რიგითი წევრი ნაციონალური მოძრაობისა განსხვავება არ არის. ერთ-ერთი სიტყვები ქსოვილი გამოიხატება ერთ-ერთი ნეიროლინგვისტური პროგრამირება. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ეს არის უბრალო ადამიანებზე, ანუ ყველაფერი გათვლილი არის ყველაზე დაბალი კულტურის ადამიანებზე. ეს არის ავტორიტარიზმის კიდევ ერთი ნიშანი, მეცით, როდესაც ხელისუფლება აპელირებს უკვე არა საზოგადოების სკონიერ განათლებულ ეს ნაწილზე, ანუ იმ ნაწილზე, რომელთანაც დიალოგია შესაძლებელი, არამედ აპელირებს იმაზე, ვისი დაპროგრამებაც არის შესაძლებელი, ანუ მოსახლეობის ყველაზე დაბალფენებზე, საქმე გაქვს უკვე ავტორიტარიზმსა, ჩამოყალიბებულ ავტორიტარიზმთან გაქვს საქმე. ბევრი ყავს ესეთი ადამიანები, ვის ეს დაპროგრამება შეიძლება ეს? არც ისე ბევრი. ის და ახლა არც გამოვედით რგომა. რა თქმა უნდა გამოვედით. გამლილია ეს 3-4 წელი რაც გავიარეთ, ეს ყო ძალიან დიდი სკოლა ქართული საზოგადოებისათვის. ქართულმა საზოგადოებამ ძალიან ბევრი რამ ისწავლა. ძალიან ბევრი იდეა. რა გაცნობთ ამის, აი რატომ ფიქრობთ რომ ეს ასეა? აი როდესაც უყურებთ თქვა დღევანდელ კადრებს, როგორ საუბრობს პრეზიდენტი, რა რიტორიკას იყენებს, ხო? მეც საქმე არ მაქვს ჩემი აღშენებული ქვეყანა დაგაგრევინო დღეს ფოთის ამბავი მოყვა და რაღაც მიუჰაუზენის და კარსონის ნაზავი გამოვიდა ეს ფრაზა იყო ლაპარაკი მაგრამ ეს ხალხი უსმენს ტაშს უკრავს
ანუ არის ეს ხალხი არსებობს მაგას და არის ეს გავითვალისწინოთ ვინ არის ეს ხალხი ეს ხალხი არის ავტობუსებით მოყონილი პედაგოგები სახელმწიფო მოხელეები ეს არის პედაგოგები და ნუ ეხლა ისინი უკრავენ და სიმოც სხვა გზა არ აქვს და მე პირადად მისაუბრე ამ პედაგოგებთან თუ რა შეურაცხყოფილები არიან მაგრამ რა ქნა სიმსაწყალმა რომ დაკარგოს თავისი ეს რეალურად მოთხრული ხელფასი საერთოდ შეიძლება დაჩვენ მის ოჯახი და იძულებული არის ითამაშოს ის თამაში მე რა თამაშებს მას პრეზიდენტის თავზოს თუმცა კი იგივე პედაგოგი მე რა გამოიწევა ჩემთან მკითხავს ხომ არის იმედი რომ ამას მოვიშორებ თავიდან პარადოქსი სიტუაციისა ეს არის ის ადამიანი იძულებული არის ითამაშოს ის როლი რასაც პრეზიდენტი მას აგის ხო ესეთი ტიპის მე ახი კონკრეტულად თქვა პედაგოგებზე არ მინდა საუბარი თუმცა პედაგოგები განსაკუთრებული კასტაა მოდი ასე ვთქვა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ძალიან პატივსაცემი ადამიანები იყვნენ ყოველთვის საქართველოსში განსაკუთრებული დრაივიში და მითხრო გულდასაწყვეტია მათი ასეთი დაჩეჩანაკების ზღერა ხო იმ სიტყვას არ გამოვიყენებ რასაც პრეზიდენტი იყენებს ხოლმე თავისი ოპონენტების მისამართი ამ შემთხვევაში ხო აი ის რომ ეს ხალხი შეშინებულია ვერ ბედავს თქვა მიტრიალდე ზურგი მიაქციოს და უბრალოდ ეს ამაყად დატოვოს ის ადგილი სადაც ვიღაცა რაღაც სისულელს ლაპარაკობს ესეც ხომ ანიშნებელია რაღაცას ეს გულისხმობს საკმაოდ მაღალ მოქალაქეობრივ ღირსებას და პოსტსაბჭოთა საზოგადოებას ამ ეტაპზე მაინც ვერ მოსთხოვ ასეც თუმცა კი ის ადამიანი შინაგან თუ შეურაცხყოფილად ხსნობს თავს ეს უკვე ძალზე დიდი და მნიშვნელოვანია ესეც ძალიან მნიშვნელოვანი არის ძალზე მნიშვნელოვანი არის რომ უკვე შეურაცხყოფილად ხსნობს თავს უბრალოდ კი არ თამაშობს იმ თამაში როგორც ჩვენ ყველანი კომუნიზმის დროს ვიც ცხოვრობდით ხო ნუ თამაშობდით იმ თამაში სადაც მექანიკურად მეორებდით იმ წესებს სადაც გვთავაზობდნენ ხო ეს უკვე კი არ იმეორებს თამაშის ამ წესებს რამე შეურაცხყოფილია შინაგან ეს უკვე ძალზე ბევრსნიშნავს ჩვენ დისიდენტური მოძრაობა მივიდეთ გარკვეულწილად ახლა 21 საუკუნეში ანუ ხალხი ერთის მხრივ უყურებს ტაშს უკრავს თქვა რაღაც ხო როგორც იყო კი ორმაგი მორალი ის და შემდეგ სამზარეულოში ჩაისწრებს განი კი ორმაგი ცხოვრები ცხოვრობენ ეს ადამიანები თითათ უმაგი ცხოვრები ცხოვრობენ ახლა ნუ გავდახეროთ რეალურად ჩვენ ჩვენს უბანს სადაც ცხოვრობ და დავინახოთ და აღმოვაჩინოთ რომ სულ 3-4 ну ადამიანის მეტი ყველა ადამიანის დაჩენი ყველა ადამიანი საკმაოდ ფრიზლად იაზრებს საკმაოდ კრიტიკულად იაზრებს სიტუაციას იმ 6-4-ს მე პატვისცემ ნუ იმათ ესეთი წვენი აუ და ასე სწავთ ну რა სიზმე ხო ანუ ჩვენ და პოლიტიკა გარკვეულწოდ წვენის საკითხი გახდა და არა ანალიზი ხო ეს წვენის ჩვენ დავიწყეთ იმით რომ პოლიტიკა წვენის საკითხი იყო აი ხლა ხდება ნელ ანალიზის საკითხი ამიტომ მიყვება აი რა აუცილებლად გვეუბნო რა გვაჩვენებს აი ეს ბატონ გიორგი ეს ტექნოვა ეს მივადგით ამ პუნქტს და აუცილებლად დავასრულეთ აი აუცილებლად ის რომ 907 911 წლების ისტორია არ დასრულდა კიდევ ერთი ისტორია ეს რევოლუციის მცდელობით საქართველოში მე არ საუბრობ ეხლა იმ პატარა ჯგუფზე რომელმაც სადა ეს ბოლომდე ცდილობდა აი საზოგადოებრივი ვინება არ იყო ესეთი რევოლუციური გზისასრულიყო არა ეს უკვე ნიშნავს რომ ჩვენ ანალიზის ხარეს იხრება ჩვენის ასტორის არ ვიცი დაგეთანხმოთ თუ არა იმიტომ რომ შესაძლოა ეგრე იყოს შესაძლოა სხვა ფაქტორები მუშაობდა უბრალოდ რა წინა არ ქონდათ რომ მოიგებდნენ ამ რევოლუციაში და ამიტომ ჩვენ ეს ყველაფერს ავიდავანებოთ წინა არ ქონდათ იმ ლიდერებისა რომლებიც იყვნენ ხო და იმ ლიდერების საკუთარი ძალების წინის ანალიზიც საინტერესოა ხო იმ ლიდერების წინა რო არ გაქვს ეს უკვე ანალიზის შედეგი აქვს მათალია მიუხედავად იმისა რომ ეს ლიდერი მომხიბლავია მიუხედავად იმისა რომ მას პოლიტიკური წარსული სხვათან არ აქვს პოლიტიკური წარსული მიუხედავად იმისა რომ ის გაკულ არქეტიპებს სხვაობს და შემგრაშენ გრძნობ რომ ის სახელმწიფოებრივი პერსონა არ არის ეს იყო ის რაც გადაუდგა იმ ლიდერებს წინ მაშინ აი ჩვენ მაინც ხშებით კოლექტივისტური აზონების საზოგადოება და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორი არის ჩვენი კოლექტივისტური გადაწყვეტილება რაღაც კონკრეტულ ისტორიულ მომენტში აი მაშინ კოლექტივური გადაწყვეტილება იმისა რომ აი ამ ადამიანებს უნდა შეენაცვლებინათ ხელისუფლება არის ისაც დღეს არის ეს შემიძლია კატეგორიულად. სახელმწიფოზე რადგან ჩამოვარდა სახელმწიფოებრიობაზე ლაპარაკი ხშირად ვჯდოთ ხოლმე ხამ საკითხზე მე ჩემი მეგობრები და საქართველოში დიდი ხანია ეს არის რიტორიკა ძლიერი სახელმწიფო. ჩვენ გვაქვს ხა რაღაც გარკვეულწილად ძლიერი სახელმწიფო. ანუ ძლიერი არის თვალსაჩინო რომ ვიღაცას მოვერევი დომში და ამას მოვერე სახელმწიფო აპარატი ამ შემთხვევაში. რას ვარქვით ამ სიცილიაზე? ხო, რაზე არის? რას ვაპარაკობ ძლიერ სახელმწიფოზე? რას გულისხმობენ საქართველოში? ერაი გულისხმობს. მე მგონი გულისხმობს. მაგრამ პრეზიდენტი რას გულისხმობს? რეპრესიულ მექანიზმს გულისხმობს, ალბათ რომ მას შეუძლია დააყადაღოს ნებისმიერი ყოველთ უსამართლოდ ყოველგვარი ეს ელემენტარული დღეს არსებული კანონების საფუძველი კანონების ეს უგულებელი ყოფითაც კი თუ ამას გულისხმობს ძლიერ სახელმწიფო მექანიზმში, მაგათ ეს ძლიერ სახელმწიფო შეიძლება ძლიერ სახელმწიფო არ არის. ეს არის უბრალოდ ძლიერი რეპრესია. არ არის ეს რაღაც სტანდარტული
გარკვეული გზა რომელსაც სახელმწიფო ანუ ძლიერი სახელმწიფო თვითონ ვთქვათ როდესაც ჩვენი ხელისუფლება ჩვენი პრეზიდენტი მთავრობის წევრები შეიძლება აპელირებენ ვთქვათ ამერიკას ძირითადად ამერიკა არის ხო ჩვენი ისეთი მოდელი ესე ვთქვათ რა იქ პირიქით ხო მინიმალურ სახელმწიფოზე დაფუძნებულ სტრუქტურებზე იყო ლაპარაკი ხო ვთქვათ ჯეფერსონი ვთქვათ ფრანკლინი ვაშინგტონი მინიმალისტურ სახელმწიფოზე იქნება დრო არის რომ საქართველოსი შეიცვალოს სამყარო ძლიერი სახელმწიფო კი არა სუსტი სახელმწიფო ძლიერი ქვეყანა ანუ ახლა ეჭით თავისთავად ლოზუნგი ძლიერი სახელმწიფო შესახებ და სლოგანი რომელსაც გამუდმებით ატრიალებენ ეს არის ისევ და ისევ მცდელობა იმისა რომ გულ ადამიანებში რაღაც სახელმწიფოებრივი სიამაყე გააღვიძონ და აი ჩვენ ძლიერ სახელმწიფოში ჩვენ აგზნობებზე თამაშია რა თქმა უნდა სადაც ნომერზე თამაში არის თორე რეალურად რა ძლიერ სახელმწიფოში და ცხოვრობთ ამას ჩვენ ხედავთ ხო ძლიერ სახელმწიფო არის კადრებს იმას რასაც კადრობს კლერი ხელისუფლება არის კადრებს იმას რასაც კადრულობს და ესა ძლიერი პოლიტიკური კლანი არჩევნებს გაუჭება ისე ისტერიულად ძალაუფლებას ნებისმიერი ხერხებით ნებისმიერი ხერხებით ხო ჩვენ პედაგოგები ვახსენეთ დაუმატოთ მათ პრობაციონერები დაუმატოთ ის დევნილები რომლებსაც საწყალო მოს ლარიან დახმარებასაც კი არ აძლევენ თუ პოლიტიკურად ლოიალურნი არ არიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ როდესაც აქ აი სამისტერი მეთოდებს მიმართ ეს აქვს ძლიერთან კი არა გაქვს საქმე. ჩვენ ყავ ჩვენ გვაქვს კრიმინალურთან გაქვს საქმე. მე სიტყვა მაგათეთ აზრს დავამტარებ. აბიჟნიკი იყო ხო ჩვენ ხო აი აზრს დავამტარებ იცით აი ეს ნუ თუ ვინმე ისეთი გულუბყვილოა რომ კრიმინალი და ძლიერება ერთმანეთ შეაურიოს. რა კავშირშია ერთმანეთთან? კრიმინალური მორალი არ არის ძლიერების სინონიმი ხო? დამომრეობა ხო? დამომრეობა და გაჯუბების. რა თქმა უნდა, ხო, და ნუ დღესდღეობით ხელშულება იქცევა ასე. და ნუ ეს მთელი ეს საჩეილება ამ ყველაფერმა მიგვიყვანოს. აი იგივე პრეზიდენტის განცხადება მეტი საქმე არ ამაკ დაგითმოთ. ანუ ცუდი განცხადება. შენ ქვეყანად რომელიც მე ავაშენებდი ხო წინ და ანუ ეს კიდევ მეორე განცხადებასაც გაგახსენებთ ხო სამდე დრო გვაქვს. ჯერთი ეს განცხადება რომელიც თავისთავად ნიშნავს რომ პრეზიდენტი მზად არის უკიდურესად დაძაბო სიტუაცია ქვეყანაში და ნებისმიერ გზას დაადგენს და ნებისმიერი ხერხი გამოიყენოს აიმისა თუ ძალაუფლება შეინარჩუნოს. ეს ერთი და მეორე მისი განცხადება რამდენიმე დღის წინ მოვისმინე რადიო თავისუფლებით იქო ფრაგმენტი კომისი ეს გამოსვლისა რომ ჩვენ თურმე წარმატებით მიმდინარეობს საქართველოს სინგაპურიზაცია. აი ამან საერთოდ გამოუგნა ამ განცხადებას. ანუ ჩვენ ოპტიმიზმის წყაროდ გვთავაზობს იმას, რაც ნებისმიერი ხალხისათვის, ნებისმიერი კულტურისათვის, ნებისმიერი სულიერებისათვის არის გამანადგურებელი რამ. არის სინგაპური. სინგაპური ეს არის მარტო ოდენ მექანიზმი, ეკონომიკურ მექანიზმად ქცეული რაღაცა ფსევდო კვაზი სახელმწიფოებრივი წარმონაქმნი. იმას სახელმწიფოებრივი ხო მარტო ეკონომიკა არ არის. სახელმწიფოებრივი პროცესის არის ეს სულიერი და კულტურული ხერხემალი, რომელიც მას კრავს, რომელიც საერთო საკომუნიკაციო სივრცეში კრავს თელამ მის მოსახლეობას. და თუმცა მის იდეალი ყოფილა ეს რაღაცა უცნაური ის იდეალების საუბარი ძალიან რთული ამიტომ ასე ხან მონაკოა ხან ნიცა ხან შიკაგოა ვერ დაიგებ ხო აი ახლა გავაკეთე გამოვიტანონ დასკვნა რომ ის არ დათმობს ხელისუფლებას არანაირად და თუ კი მართლა მივეცით საშუალება რომ ან ხელისუფლება არ დათმო მიყვარ სინგაპურისაკენ გესმით არა იმას კი არ ამბობს ვაი შესაძლებელი დაუშვით და რაღაცა და რა თქმა უნდა იყო ნაკლოვანი არა ლაპარაკობს პირიქით აი მე ეს ოპტიმიストუათ მეიცავს იმისაკენ რაც კვდომა ნებისმიერი ხალხისათვის სინგაპური არის მალაელი ხალხის სასაფლაო ხო ნუ ეხა ხატუნად რო თქვა ხატუნად რო თქვა ხო ასეთი სასაფლაოსკენ მიყვავართ ჩვენ ქართველი ხალხი თუ საქართველოს ხალხი გასმით ასე რომ ეს ძალზე სახიფათო ორი განცხადება მომიჩვენე პირადად მე და თქვენც მომისმენდი. მე ვიღაცა სახელმწიფოს კითხულობდი არ მახსოვს ვისი ფრაზაა, მაგრამ თქვა რომ პრეზიდენტს ქვეცნობიერი აღარ დარჩა ყველაფერი უკვე ზედაპირზე ამბობს. ხო, ნუ ეს მამართლა სერიოზული პრობლემაა ეს არის ფიქრობთ რომ ესეთი რიგით პრობლემა გახავთ უკვე ზევით ეს რა შეიძლება მოხდეს? ხელისუფლება თანდათან გადის ყველა ჩარჩოდან, რასაც შეიძლება დავორქოთ კანონიერი, ლეგალური, ხო, ეს სიტყვები რომელიც თვითონ ძალიან მოგვარდ გადის ამ ჩარჩოებიდან თუ ეს ჩვენ გვეჩვენება რომ გადის რეალურად. ის ქმნის ახალ ჩარჩოებს ლეგალურობისა. ყოველდილას პრეზიდენტი რაღაც ახირების, პრეზიდენტის რაღაც მინიმალური შტაგონება ეწოვა, მიიღებენ რაღაც 22 კანონს, რომელსაც მე უკანა რიცხვითაც ამუშავებენ, გახსოვთ რა დეკემბრის ისტორია, როდესაც ამ თანხების დაბრუნებას ავალდებულებდნენ პოლიტიკურ პარტიებს, ხომ? ანუ ჩვენ ადგილი გვაქვს 22 კანონს შემოქმედებასთან და ჩვენ დავიწყეთ იმითი სამართალი და სამართლიანობა, ხო, კანონიერება გუშინება დაშორდეს ერთმანეთს. ჩვენ ხედავთ რომ
აი დრამატულად დაშორდა საქართველოს ერთმანეთს. მთელი სამართლიანობა აგებული არის არა იმაზე, თუ როგორ გვინდა მე და თქვენ ბატონო გიორგი ვიარსებოთ რა სამყაროში და რა თამაშის წესებით, არამედ იმაზე, თუ რა სურს ერთ კონკრეტულ პიროვნებას და მის გარემოცვას, რომელსაც მდგომარეობის შენარჩუნება სურს. ეს ტრაგედიაა, ნებისმიერი ხალხის წესი, ჩვენთვის აი ტრაგედია. მათ შეიძლება ბედნიერება იყოს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზაზა ზაზაფირალიშვილი, ფილოსოფოსი იყო მაგალითის ნომარი, გადაცემის შემდგომ წელში კი უკვე ჟურნალისტი სანდრო კაკაბაძე ახალი დოკუმენტური ფილმის დე-ფაქტო საზღვრის შესახებ, რომელიც დღეს ხის ეთერში ხვალგავა. დაგულოთ. ხოლო მეცხრეარქის ეთერში ახალი დოკუმენტური ფილმის პრემიერაა. დე-ფაქტო საზღვარი 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ გავლებული სასაზღვრო ზოლის გასწვრივ ცხოვრებას ასახავს. მატრიცაში ფილმის ავტორი სანდრო კაკაბაძე. დაუშვებს სანდრო მადლობა მოსწრებს გილოცავ პირველ რიგში ფილმის დასრულებაზე პრემიერას ხვალ მოგილოცავ ჯერ კიდე ხმას ვასწორებ ასე რომ სამუშაო პროცესში ხარ ჩვენ ყველას დავასწრებ და ჩვენგან გაიგეს უყურებელი რა შეიძლება ეს ფილმი ძალიან ბევრი ადამიანი მეკითხება რა გააკეთა სანდრო მან ჩვენი ანონსიდან ერთ მომენტში ვერ გაიგეს მართლა ეს საზღვარ წავიდა და თრუსოს ხეობიდან გადავიდა რაჭაში ეს საზღვარი გადახვედი არა, ანუ ძალიან ადვილი იდეა მომივიდა მე მგონი თავში და ჩემს ადრე საინტერესო, იმიტომ რომ მე თორო ფიქრობდი ხოლმე, რომ აი სად არის ეს საზღვარი რეალურად, რომელ სოფელში სად გადის, ხვდებოდი რომ არ ვიცოდი. და ვიფიქრე რომ ძალიან საინტერესო იქნებოდა შეგექნა, ასე ვთქვათ, მოზაიკა, ანუ ჩავსულიყავი ლოკალურად ამ სოფლებში და მე ნახე აი მათთვის სად არის საზღვარი. იმიტომ რომ ეს საზღვარი ხო რეალურად ესე არ არსებობს, არა ჩვენ მას არ ვცნობთ, რეალურად ეს საზღვარი არც არის. და ჩვენ ის არ კონტროლირდება ჩვენივია ხო მეორე მხარეს და უცებ დაი საზღვარს გვიქმნიან ხო მითო მეტეს 2008-მდე როგორც ხვდები საზღვარი ბევრად უფრო მოშვებული და ისე არარსებული მცნება იყო დღეს გვაქვს დე-ფაქტო საზღვარი და მართლაც ეგრე აღმოჩნდა რომ აი იქ მოსახლეობამ იცის სად გადის ეს ზოლი ასე ვთქვათ და ავედით რუსოში რომელშიც გამოდის რო არის პირველი წერტილი სადაც რუსეთის საზღვრიდან ეს ადმინისტრაციული ანუ ყოფილი სამხრეთ ოსეთის ოლქის საზღვარი ადმინისტრაციული საზღვარი იწყება და იქიდან დაწყებული ესე ჩამოუყევით მთლიანად საზღვარს ანუ მერე მოდის ქართლი ხო მერე იმერეთი და ავედით რაჭამდე რა თქმა უნდა ჩვენი მხრიდან და ეს კილომეტრი მეტ ვერ ვიტყვი. რა კილომეტრი შემოვიარეთ. რა ხდება საზღვრის გარშემო? როგორ მიდის ცხოვრება? შვიდი ცხოვრება თუ დაძაბულობა? რთული კითხვა, იმიტომ რომ მართლაც დამოკიდებულია იმ ადგილზე თუ სათხარ. ეხლა თრუსოში საერთოდ არის გზნობა, რომ იქ გვერდზე არის ეს დე-ფაქტო საზღვარი და შეიძლება არსებობდეს რამე პრობლემა. მართლა არის გზნობა. თრუსოში ზედ საზღვრის ხაზამდე ვერც მიდიხარ ამდანაც. ვერ მიდიხარ, იმიტომ რომ იქ ორი მომენტია, ჯერ ესეთი საზღვარი მიყვება მაღალ თას, ასე ვთქვათ. ასე რომ არ არის ეს შეგრძნება და ვერ გზნობ ამ საშიშროებას თუნდაც, რომ რუსი სამხედროები გამოვიდნენ რაღაც ეგეთი, ხო? ამას ერთად ეს არის უცნაური ადგილი, არის აბსოლუტურად დაცლილი და მხოლოდ ზაფხულში ადიან ადამიანები, რომ იქ რაღაცა მიწა გამოიყენონ და ჩვენი მესაზღვრეები დგანან. თუმცა ბოლომდე არ შემიშვეს. ანუ ესეთ რუსოს ხეობის ბოლომდე რავსულიყავი და მიმდგარიყავი რუსეთის საზღვარს, ანუ სადაც აი თერგის საწესი გამოდის, ხო? იქამდე არ გიშვებენ. თუმცა ვიღაცებს უშვებენ, აი მამაო დავინახე, მაგათ რო შეუშვეს, როგორც ვიცი. ხო, შლაგმომი როგორც მახსოვს, იქ დაახლოებით ჯავეწყლებთან ცოტა კი, აი აბანოქვია სოფელს, სადღაც შუაში გამოდის. მერე რომ მოდიხარ, ნუ მაგალითად გუდაურის პირდაპირ მთა არის ეს დე-ფაქტო საზღვარი და ჩემთვის მაგალითად დიდი სიურპრიზი იყო, ჩემს სასირცხულოდ არ ვიცოდი ეს, მაგრამ ჩემთვის დიდი სიურპრიზი იყო. იქ ადიხა ლომის არის, რომელიც ზუსტად იმ ქედზე გადადის. ხო, აქ ვერ იტყვი რომ რამე დაძაბულობა. გრემის ხევი უკვე რომელიც არის დუშეთის რაიონში, იქ იგრძნობა ეს. იქ იგრძნობა, იმიტომ რომ ხალხს ვერ გადაყავს თავისი ძროხან საქონელი და ვერ ხმარობენ ძველ მდელოებს და უზარმაზარი პრობლემა. ვთქვათ ბაზალეზე შარშან ზაფხულში მე ჩემი თვალით მაქვს დანახი რუსი სამხედროები, ნუ არა სამხედრო ფორმაში ამ შემთხვევაში როგორ გადმოდიოდნენ ბაზალეზე, იქ იყო რაღაც ბუნგალო, როგორც ქვია და იქ ისხდნენ და ხო, ან ჩეულებრივად გადმოვიდნენ, მე ისე წავიდნენ. ზუსტად გრემისხევიდან შემოდიან, იქაც პატარა ტბა არის გრემისხევში. კი, კი, კი. და სათევზაო ზუსტად ამ ტბაში შეესაბამება მაგ ქედს მიყვება, მაგ სიმართლე გითხრათ, გადავედით იქით ამ ხარეს, იმიტომ რომ ერთ-ერთმა ადგილობრივმა გითხრა, რომ შეიძლება იქ ერთ ადგილას ისე გადასვლა, რომ
არ იყოს საშიში, მაგრამ დანარჩენ სოფელში ხალხი არ მიდის საზღვრამდე, დე ფაქტო საზღვრამდე, მოდი საზღვარს დავაკავოთ, ეს საზღვარი. და არ მიდიან. მე როკო შიდა ანუ ქართში უკვე სერიოზული სიტუაცია ხდება, იმიტომ რომ იქ არის დელოები არის, აი პირდაპირ ანუ მივედი პირდაპირ კაცი თიბავდა და დელო არის და 100 მეტრში ვერ გადადიან. იმიტომ რომ გადავლენ თუ არა, რუსი პატრული ადგება ზაღლით და მიყოლს. ესეთი მკაცრი კონტროლია ამ თელ გაყოლებაზე. სულ ყველა მონაკვეთზე სადაც გაიარე, ფაქტობრივად გადასვლა საფრთხეა. კი, აი მარტო აი გრესკემში იყო ერთი აი ძალიან პატარა ადგილი, სადაც ისიც რისკი იყო რა თქმა უნდა და გადავედით. მე მაინც მეგონა რომ რაღაც განსაკუთრებულ პუნქტებს აკონტროლებენ, მე არ მეგონა რომ ეს მთელ პერიმეტრზე. არა, მთელ პერიმეტრზე აკონტროლებენ ბოლომდე. არის ორი ადგილი, სადაც ადმინისტრაციულად ესე ეს შედიოდა ყოფ, იმიტომ რომ თვითონ ეს დე ფაქტო საზღვარი არი გამოდის რომ არის აღებული ყოფილი ოლქის საზღვარი და მის პერიმეტრს ასე ვთქვათ ამ ზოლს იყენებენ რუსები, რუსი სამხედროები საზღვრის დე ფაქტო საზღვრის გასავლებად ასე ვთქვათ, ხო? მაგალითად იმერეთში იქ არის ძალიან პატარა მონაკვეთი მდინარის გადადიხარ, რომელიც ადმინისტრაციულად შედის სიტყვაზე შედიოდა უბრალოდ სამხრეთ ოსეთის ავტონომიურ ოლქში ყოფილ ოლქში და ამ აქ არ ჩამოდიან. ეს რა საჩხერის ტერიტორიაზე და ეს არის პერევი არის. ცოტა პერევში 4 სახლია, იქ არ ჩამოდიან. დანარჩენი ყველგან კიდე ერთი ადგილი იყოს. არის შემთხვევები, სადაც სოფელი შუაზეა გაყופיლი, ესეთი. აი პერევზე შეიძლება ესეთი რაღაცა ითქვას, რომ იქ 4 სახლი არის მდინარის მეორე მხარეს და ადმინისტრაციული ესე საზღვრის ეს ეკუთვნოდა იმ ოლქს, ყოფილ ოლქს, მაგრამ არ ჩამოდიან იქ რუსები. ანუ მაგ შემთხვევაში პრობლემა არ აქვს, მაგრამ იქ არის ორი ქართული სოფელია, ეს ქართველები ცხოვრობენ, უმრავლესობა ქართველი ცხოვრობს, რომლებსაც ანუ გვერდზე სოფელში გადასასვლელად მაგალითად საჩხერეში დადიან ისინი საჭმლის საყიდლად ყველაფრისთვის, ამისთვის ოსეთ ანუ ცხინვალის თავრობის მიერ გაცემული პასპორტების აღება მოუხდათ. ისე არ უშვებდნენ, წარმოიდგინეთ, ანუ საზღვრის გადაკვეთა, ნუ ის დე ფაქტო საზღვარია ნამდვილად, იმიტომ რომ იქ ისე ვერ გადახვალ. ხო, მოწმდება საბუთები. კი. და ძალიან ბევრი საინტერესო მომენტი ყო, დვანი არის ძალიან საინტერესო ადგილი ასევე, სადაც ისეთი რაღაცა ვნახე, ანუ მართლა გიკვირს, ანუ მართულხართი არის გამული და ხვდები რომ პრაქტიკულად ამ ხალხს უღარი ეს მართულხართი. რა თქმა უნდა, მთლიანობაში ეს არის ტრაგედია ყველასთვის, მათთვის პირველ რიგში, იმიტომ რომ მათ სოფელია შუაზე გაჭრენ, მაგრამ პრაქტიკულ ცხოვრებაში ეს მართულხართ მომად კომფორტი შეექვს. ზუსტად ისე არის საზღვარი. კი, იმიტომ რომ შემთხვევაში შარში არ გაიხო. ხო, აი ზუსტად ეგ მომენტია და ეს არის მართლა ტრაგიკომედია, ანუ უყურებ და ხვდები რომ ამ ადამიანებს ცხოვრებაში ეს გაფსაბოლო ჯამში ჭირდებათ, იმიტომ რომ ეს ერთი კაცი იყო, ვერადიოდა უბრალოდ თავის სახლში. სამჯერ პირდაპირ სახლის წინ, არა ორჯერ მოპატეთ, მესამჯერ სხვა ადგილას აყვანილი იყო სამხედროების მიერ, როდესაც ის თავის სახლში მივიდა და წაყვანილი ცხინვალში გატარებული იქ ორი კვირა. ხო? ეხლა ეს მავთულხართი რო არის, მეოვნეობდა ფილმში, რომ ეხა ეს რო არისო, წარმოგიდგენეო ცუდად ვნახო თავს, მაგრამ ნუ ის მაინც ვიციო, რომ აქ მეუცე არ დამესხმებიან თავს. ესეთი მომენტებიც შევხვდა. ხშირია ხალხის დაკავება, დაპატიმრება, პერიოდულად ჩვენ მოგდის ხოლმე ამბები, ხო, როდესაც განსაკუთრებული მოხდება ან ახალგაზრდებს წაიყვანენ, არის საინფორმაციო სამსახურის ყובה ხოლმე ამ ამბებს, მაგრამ მე ეჭვმაქვს, რომ ბევრად უფრო მეტია, რომელიც არ ხმაურდება. აი ვერ არ ვიცი ხა ზუსტად ის ფაქტები, რომელიც არ გახმაურებულა, თუმცა ვიცი რომ ხდება ხოლმე და ეს არის აი ზუსტად მოზაიკა მაგიტო მომივიდა თავში, რომ გამოხატავ სამ სიტუაციას, რადგან იქ იმ სოფლებში ხედავენ და იმ სოფლებში იციან ამ ადამიანებმა, სად არის ეს დე ფაქტო საზღვარი, იმიტომ რომ ეს მავთულხართი სულ რამდენიმე ადგილას არის. ხოლგან არ არის, რა თქმა უნდა, პერიმენს არ მოხდება ხა თავის თავზე. ხო, რაც საბედნიეროდ ნამდვილად, მაგრამ ხო აი ბევრი ადგილას არის, ძალიან ცოტა ადგილას შეხვდა, რამდენიმე ადგილას შეხვდა, შეიძლება ითქვას. და გამორის ამ ხალხმა ზეპირად იცის, სად არის ეს ზღვარი, რომლის იქითაც ისინი უკვე საშროების წინაშე არიან, რომ რუსმა მესაზღვრეებმა დააკავონ და წაიყვანონ ცხინვალი. ისინი თუ გადმოდიან, ნახეთ, რუსი მესაზღვრეები, მაგრამ ჩვენები გასაგებია, ვერ გადადიან ეშინიათ, მაგრამ იმათ არ ეშინიათ პრინციპში. მე ეგეთი სიტუაცია შეხვედრია, რომ ანუ აი მაგაზია ესე საუბარი, ეს კაცი მაგათ გითხარით, რომ სახლის წინ დააპატიმრეს, სამჯერ გამოვიდა, რომ მათ ეს ზოლი, რომელიც ნუ მათ მიერვე არის შექმნილი, გამოკვეთილი ქონდათ. მაგრამ ისე ეგ შეგზნება არც არ შემქმნია, რომ თუ ამ ზოლის აკეთხარ, ასე ვთქვათ, რომ არა ამ შემთხვევაში მე საფრთხეზე არ ვლაპარაკო, რომ ვიღაცა გადმოვიდეს და მოგიტაცოს. უბრალოდ
არ ვიცი, პირობითად ეს საზღვარი თქვა, ხო, ეხლა მე როგორც წარმომიდგენია, ჩემ ხშირ შემთხვევაში გადის სოფელი არის მოწყვეტილი თავის თქვა საძოვარს, ხო? კი, ყველაზე ხშირი ეს ყველაზე ხშირად ეს, ანუ იქით საძოვრის ტერიტორიაზე ვინც დგას, ეს რუსი მესაზღვრე თუ რუსი ოკუპანტი. იახ. ნების მე ტერმინი გამოდგება ამ შემთხვევაში. იახ. ის დგას საძოვარზე. იახ. ანუ ველზე დგას ფაქტიურად, ხო? ველს აკონტროლებს. ანუ შეიძლება მას მოშივდეს და უბრალოდ გადმოვიდეს და რაღაც ვაჭრობის ურთიერთობაში ახ. შემართა გითხრათ, ეგეთი ისტორია მე არ შეხვედრია. ერთადერთი აი მსგავსი ისტორია რაც შეხვდა, ეს ეხება ლომისას ეკლესიას, რომელიც გამოდის რომ აგრეთვე, ანუ ქედი არის, ამ თარი წარმოგიდგენთ. და არ დგა, ანუ კენცეროზე კი არა, იქით ცოტა, ანუ იქით ამხარეს არის გადაწეული და იქ ამოდიან რუსი მესაზღვრეები ამოწმებულ სიტუაციას, თუმცა იქ მცხოვრებმა სასულიერო ევროპელებმა მითხრეს, რომ მოსახლეობას პრობლემას არ უქნა. ანუ მეც ავედი, იქ ვიყავი ამ ეკლესიაში და იქ ძალიან ბევრი ადამიანი არის აქტიურად და როგორც ამ სასულიერო ევროპელებმა მითხრეს, მე პრობლემა არ შექმნიათ, ანუ ამ პრობლემას არ ქმნიან, თუმცა ხო, ამოდიან ხოლმე და ნუ ურთიერთობა. თუმცა აქეთ არ გამოდიან. აქეთ როგორ. რამინდი კიდე კითხოთ სანდრო, საზღვრებზე არის მუდმივად საუბარი, რომ ჩვენ რაღაც საზღვრების რაღაც ნაწილი დავკარგეთ, ანუ უნდა იყოს ზოლი აქ და უკვე არის აქ. ეს თუ არის, თქო. Ну, садунда იყოს ზოლი ხო ხთან და ჩვენ საერთოდ თავს. აი, იგივე რაჭაზე როდესაც საუბრობთ. რაჭაზე რაც მამისონზე არის შეიძლება ლაპარაკი, რომ ჩემმა მესაზღვრებმა მიატოვეს იქ რაღაცა პოსტი სადაც უნდა გამოვიდნენ 20 კილომეტრი 30 რაღაც. არა, მე ჩემი, ანუ სამწუხაროდ ზუსტად მამისონის უღელტეხილთან და რუსოში ბოლომდე არ შემიშვეს მესაზღვრებმა დანარჩენი. მაგრამ სადაც არ შეგიშვეს, იქ დგანან კიდე უბრალოდ თუ აღარ დგანან. გეთქვით, ანუ ბოლომდე მისვლა ვერ შევძელი. ეს მამისონის ძალიან საინტერესო ისტორია არის. ანუ რეალურად მამისონი სადაც არის, იქ ანუ საქართველოს ანუ საბჭოთა კავშირის პერიოდში ვილაპარაკოთ, ხო, მეტყვი საზღვარი იმდროინდელი არის, ანუ საქართველოს როგორც ერქვა, მე გავწი მაგა ის პერიოდი კარგად მაგას საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა. ხო, მისი საზღვარს და რუსეთის საზღვარს შორის არის ესე თხელი ზოლი, რომელიც რატომღაც უცებ მიაკუთვნეს ოსეთის ავტონომიურ ოლქს, რაც მართლაც უცნაური, არანაირად გეოგრაფიულად არ ჯდება. ერთ-ერთი იყო ის დაუსახლებელი ადგილია და ერთ-ერთი პატარა ღურშევი ქვია. იქ იყო ეს სოფელი, რომელიც იყო დასახლებული ეროვნებით ოსებით. ამიტომ იქნება უცნაური სიტუაცია და ამიტომ ყოველას მეც რომ მივდიოდი, რატომაც ესეთი ხმები მქონდა მოსმენელი, რომ ის ტერიტორია ჩვენ დავკარგეთ. თუმცა არა შესაძლებელი სიმართლეს ბოლომდე მიდიხარ და იმის მიუხედავად რომ რუკაზე ხმე ყოფილი ამ საბჭოთა რუკით სარგებლობდი, რადგან რუსები ხმარობენ ამ საზღვართან, ნუ მეც რომ მიხვდარი ყავს სად არის საბჭოთა რუკაც ქონდა და ჩვენ დაბეჭდილი გვაქვს რუკა, სადაც ეს ხვარი არის. ანუ იქ შედიხარ ამ ჯავის რაიონში წესით, რომელიც ეკუთვნოდა ამ ოლქს, ხო? მაგრამ არავინ არ დგას, არის ჩვენი მესაზღვრეები, იქ არც რაჭველები ცხოვრობენ, ფუტკარი, რაღაცა ტურისტები შეხვდნენ, მე ცოტა ისე შევეცადე, შეშირებო და რაღაცა ტურისტები და ამბავ. თუმცა ბოლომდე არ გეშემინდა, როგორც ამბობენ და როგორც მე მაქვს ინფორმაცია, ანუ უკვე კენცეროზე, სადაც არის საზღვარი რუსეთთან, ანუ მამისონი ჩვენ რუსეთში გადადიხარ. აი იმ კენცეროზე იყო მეტეო სადგური, რომელიც როგორც ვიცი და როგორც მე მითხრეს არის, ანუ ჩვენ მსმიერ აღშენებული საბჭოთა ზოგან საქართველოს გეოგრაფიის ინსტიტუტის კუთვნილება. დიახ, და აი იქ არიან შესული რუსი მესაზღვრეები და ის დატოვებული აქვს ჩვენ მესაზღვრეებს, თუმცა ეს კენცეროზე ხდება. იმის იქით მე როგორც ვიცი და სანამდეც მიმიშვეს და იმ ინფორმაციას რაც მე მოიპოვე, ჩვენ ვაკონტროლებთ სრულად ტერიტორიას. ძალიან დიდი მადლობა სანდრო, მაყურებელს ვურჩევ ნახოს ფილმი დეფაქტო საზღვარი, ხვალგავა მეცხრე არხის ეთერში. მატრიცა თანდათან დასასრულის გემების ტრადიციულად ჩვენი გადაცემის ბოლოს ვასილ მაგრაფევიჩის კონსილიუმის მოკლე ანონსი, დღეს დიაგნოზის დასმოს დავით მაგრაძე და ზაზა შათირიშვილი შეესწებიან. მიქტეურ შეფასებამდე გემში დავივით. მადლობა ყურადღებისთვის.